დაკანი ახლა დიდგორის მარაბდაც იგი და ყველა ახანი ყველა ნორმალური ახანი უნდა იყოს ახანი ებრძოლა დადგებიან პარლამენტის და ყვირიან თუ დაიდებიან სკამებს ეგენ რა ხამოთ ეგენ აგარ უკვე 56 დღეა ჩვენ რიონის ხეობის მოსახლეობა ვიმყოფებით სოფელ ჟონეთში და ვაპროტესტებთ ნამახვან ჰესების კასკადის მშენებლობას. საფრთხეს უქმნის მთლიანად რიონის ხეობას და დასავლეთ საქართველოს. აი ეს გარემო სადაც ახლა ჩვენ მდგავართ და სადაც აი ეს 100 მეტრიანი სიმაღლის კაშხალი უნდა აშენდეს, არის გამოუკლებელი. თვითონ სამინისტროს წარმომადგენელიც აღნიშნავს, რომ ლიბერალურია კანონმდებლობა ინვესტორებისთვის, ანუ პრაქტიკულად ის რომ სურვილს გამოთქვამს ვიღაც აი აქ ფული ჩადოს აი ამ ენერგო სფეროში მას აქვს გზახსნელი ართხოვენ ჯეროვნად კლევების წარმოებას მართლა ადამიანებს ღამე აღარ ძინავთ სიმართლე გითხრათ იმიტომ რომ ხალხმა ვაზი ვეღარ დარგო რაღაც ვერ დასახა თავისი პირადი განვითარების გეგმა ხო იმიტომ რომ არ იცის რა ბედიელი საქ ვეღარ ისვენებენ. აი ვეღარ ისვენებს ხალხი, შვიდად ვეღარ არის. უბრალოდ სიმშვიდე დააკარგია ამ ყველაფერმა ადამიანებს და ეს არის ყველაზე შემაშფოთებელი ჩვენთვის. შევკავშირდით ხეობის მოსახლეობა აქედან გამომდინარე და ჩვენ პირადი ინტერესი კი არ გაგვაჩნია, სახელმწიფო ინტერესიდან გამოდივართ მოსახლეობა ჩვენ, თუმცა არ დაზარალდეს სახელმწიფო. ეს ამაზე ალბათ რა ვიცი, შეიძლება ეცინება კიდევაც ახლა ვიღაც ზემდგომს, იმიტომ რომ ჩვენ ისე მიჩვეული ვართ ყველა რო აი რაღაცა პირადი კერძო ჩემი და აი ეგოცენტრული აი ეს ეგოცენტრულია ხო გარემო მთლიანად რომ დადის ყველა ადამიანს რაღაც კერძო ინტერესზე ბოლო 56 დღეა ვდგავართ აქ ვიყინებით აი ამ სიცივეში და რა გახდა ახლა ერთი ის რომ ვიღაცა მოვიდეს ხო სხვა რო ვესვით ხო ოღონ მოვიდეს ისეთი ვინც არის გადაწყვეტილების მიმღები პირი ხო და უბრალოდ რაღაცა დააინტერესოს ბოლო რა ხდება აქ მაგრამ ამ ხალხს არ ესმის უბრალოდ ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დეტალებში იმალება ეშმაკი, ხო? ესე პირდაპირ შემილია. თქვა, იმიტომ რომ თუ ეს დეტალები არ განვიხილეთ ჩვენ, ეხლა ზოგადად მაშინ მართლა შავრაზმული რაღაც დაჯგუფება გამოვალთ, იმიტომ რომ გამოდის რომ ქვეყნის განვითარებას და წინსვლას ვერ წინააღმდეგებით, ხო? ფესვებით ვარ ამ ადგილთან დაკავშირებული. აქ დავიბადე, აქ გავიზარდე. ძალიან მიყვარს აქაურობა და ვიცი აქაურობის ფასი. მიყვარს საარსებო გარემო. ირგვლი ყველაფერი, რასაც ბავშვობიდან, დაბადებიდან ხედავ ჩემი თვალი და რასაც დაბადებიდან აღიქვამს ჩემი გონება. ეხლა წარმოიდგინეთ დედის საფლავი, ძმის საფლავი, მარტო დედაჩემის საფლავი არ შეფასდება. დედა რო დავასაფლავე, აი მაშინ დავწდება. პირდაპირ მნიშვნელობით გახდა მიწა ჩემთვის დედამიწა. წარმოიდგინე ის ადგილი, როგორ უნდა გავყიდო, ან როგორ უნდა დავტო, ან როგორ უნდა მოვთხარო, რატომ უნდა მოვთხარო, როცა ჩემ ძმას და დედაჩემს მაინც და მაინც აქაურობა უყვარდათ. კეფიცებით შემოდგომა, ჩემი შემოდგომა დალბა ამ ძოლაში. სახლი კი ხედავთ როგორ აქვს ამთავრებული. უამრავი სიმწრით ناقედის მასალა ლამის წყალში გადავყარე, იმიტომ რომ ნუ ვიბრძვი რა, მენატრებო რომ შვიდად ვიცხოვრო და ვიყო აქ. და ეს ყველაფერი რას მოვაყოლე, იცით? ამდენი ჩამონათვალეს მე რო ვიცოდე ეს აუცილებელია ჩემი ქვეყნისთვის. ამის გარეშე ჩემი ქვეყნის განვითარება წარმოუდგენელია. ყველაფერს დამთმობი ვარ. აი გეფიცები, თუნდაც კომპენსაცია არ მომცემ. რადგან ჩემი კომპენსაცია იქნება ის, რომ მე ჩემი ქვეყნისთვის რაღაცა გავაკეთე. და წარმოგიდგენიათ, როცა ეს ჰანგრებს კატასტროფამდე მიყავს მთელი ხეობა. და წინ ამხელა ქალაქი, ნუ ქალაქამდე ხო სოფლები. ამხელა ქალაქი დამოკლეს მახვილის ქვეშ დგება. ჩვენ ადამიანები ვართ. ჩვენ რამდენი სულიერება დაბადა ამ ქვეყანაზე უფალმა, მაგრამ ჩვენ რატომ მოგცა მეტყველებს უნდა ადამიანები ხო უნდა ვიყოთ, ადამიანობა ხო უნდა გამოვიჩინოთ და სისწორე ხო უნდა ვთქვა და ვამბობ მარტო კი არა, აღვასრულებ კიდევაც ამას.
და მე სად მიდიხარ, რომ მეკითხებიან დილას ან სამღამო სამსახურში მიდიხარ. ჩემ ამას, მეტო რომ დაგვაყენა დარაჯად აგ ჩვენ ქართველი ხალხი და უნდა ვიყოთ ბოლომდე. ეს ჩვენი 5 მილიონის ყველა სკივილია ხალხო. აგ ის ხეობიდან იყვნენ ამასთან ჩამოსული ხალხო. ჩვენ გვაქვს მაგასთან, ჩემს სვანებს, ჩვენ საქართველოს მთლიანად. ჩვენ ვართ ერთი, ერთად შეკრული, ერთი საქართველოა მთლიანი, მაგათ ჩამეევლოს ჩვენი თავი ყველას. გააცნობიერეთ, გააცნობიერეთ რომ თუ ახლა ჩვენ აქ ამას არ მოუწყობთ ხედა, არ დავდგებით ერთად, საქართველო დაღუპული იქნება. წინაბრები გვეძახის ხალხო, სისხლის ყივილია და მიტოვდგი ვარ მე პირადად, აგენა თვითეულ ვისდგი აქანე ყველა, ჩემი თავი. შეწირული მაქვს ვიქნები ბოლომდე, მაგრამ თქვენ არ გეგონოთ, ნეტა უფალინებებდეს იმას, რომ მე გამიყვანო სამქვეყნიდან სამშობლოს გუზდა. მაგაზე კაი რა იქნება? ჩემთვის იქნება მართლა რაფერ გითხრა, ღვთის ღვთისწყალობა დიდი და დაგლოცოთ ხო და გაგაძლიეროთ. მე მინდა მოუწოდო სულიად საქართველოს, რომ დავისა ჩვენი წირი მამული და უწმინდეს ლოცვაკურთხება შევასრულოთ. იფარს აკეთებენ მოგებელო და თვის მოლოცველო გიყარო. უცხოებო და დიდავითაც ამარსებელთან გიყარო. ჯოგოჯურე გიყარო უძრო ძირო ქართულსა და ფარმეშოჯურე ეკლესია გიყარო. დევა შემოძრო ძირო მოწოდო უხო და რაღაცა. უდა შენ და ფრიდ ჯეულო შენ და გიდა ანა იყოდე ოი მე და შენ მოდო და დევა შენ და გიდა და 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 და